მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტარო სარხზე, მე და თქვენ. და თქვენ წინაშია ლენორმანი. და ჩვენ ვისაუბრებთ და შევეკითხებით ლენორმანს უახლოესი 5 დღის პროგრესს, სიტუაციების განვითარებას, თუ როგორ განვითარდება მოვლენები პირად საკითხებში, კარიერაში, ბიზნესში, ფინანსებში. Tkveni ჯანმრთელობის თვალსაზრისით, თქვენს ცხოვრებაში ზოგადად როგორ ხედავს თქვენს ცხოვრებას? Მოდით ნახოთ ლენორმანი როგორ ხედავს თქვენს ცხოვრებას უახლოვეს 5 დღეში. Მოვლენათა განვითარება ნახოთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც ცხოვრებასაც მიესადაგება ეს ინფორმაცია, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Agresiv გამოიწერეთ taros arhi, romar gamokchet ai aseti. Taros sajaro gashlebi, tken am informatsiit iknebit gaptkhilebuli, anu sheiaragebuli da damshvidebulits. Ro gechodinebat, esa tu is situatsia maits ar mokhteba, tu mokhteba da uke sheguebuli iknebit ai ama tu im situatsiastan, ama tu im movlenastan. Kargit vnakhot, aba rogor khedavt tken ekhla. Rogor khedavt? Შევეკითხოთ, ვეკითხებით ლენორმანს, როგორ ხედავთ? Აქ ჩანს შუადღის გზა, შუადღის შეხვედრა, ორი ადამიანის შეხვედრა და აქვე ამოვიდა გამაფრთხილებელი არგანი. Რომ ფრთხილად იყოთ თქვენ ახლა, კი არ შეგჭამთ ეს პიროვნება, მაგრამ ფრთხილად იყოთ, რომ არ გააseriozulot ეს ურთიერთობა. Შეიძლება შეგიყვარდეთ კონკრეტული პიროვნება. Magram არიჩქაროთ მის შეყვარებას, ხო? მისი შეყვარება არ იჩქაროთ. Აბა ვნახოთ ერთი ეს კონკრეტული პიროვნება. Ხა ვიღაცა მეუბნება ამას უნდა დავარ მახსოვს ვინ იყო, რომ სულ პირად ურთიერთობაზე საუბრობთ. Ხო შეიძლება ორი ფინანსებზედაც გაშალოთო. კარიერაზე გვესაუბრეთო, ფინანსებზეო, მგონი ერთმანეთ რა პოლიტიკაზეო. Ხო, პოლიტიკაზედაც გაშალეთო. Rabedi ეწევა საქართველოს და რუსეთ-უკრაინის ომსო. Ამაზე მინდა გიპასუხოთ, რომ ჩემი საქმე არ არის პოლიტიკა, მე არ ვერევი პოლიტიკაში. Პოლიტიკურ საკითხებში მე არ ვარ ჩარეული და ჩემგან შორს არის ეს საკითხები და შესაბამისად ტაროსაც არ ვშლი პოლიტიკასთან დაკავშირებით და პოლიტიკურ საკითხებზე. Რაც იქნება, იქნება, მე მაინც ვერ შევცვლი მაგას ამ სიტუაციებს. Ხო, ესე იგი, რაც შეეხება ივლისის თვეზე და პირველი 5 დღე. Პირველიდან 5 ივლისის ჩათვლით. Აი ესეთი სიტუაცია. თქვენ გელოდებათ, ესე იგი, ან პიროვნებასთან შეხვედრა, ან სიტუაციაში გარევა. Რაღაცა სიტუაცია იქნება, რომელსაც გიქმნით პიროვნება. Ან ზოგადად საქმე რა. Ესე იგი, აი ეს სიტუაცია, მოდით აი ესე ვთქვათ. Ორი მიმართულებით უნდა განვიხილოთ. ივლისის პირველი 5 დღე. Ივლისის პირველი 5 დღე. Შეიქმნება სიტუაცია თქვენს ცხოვრებაში. Ეს შეიძლება იყოს შეხვედრა პიროვნებასთან და ამ პიროვნებასთან დაკავშირებით ამოვიდა გამაფრთხილებელი არგანი, რომ არ იჩქაროთ მასთან გასერიოზულება ურთიერთობის, არ შეიყვაროთ და ასე შემდეგ, იმიტომ რომ შეყვარებამდე ბევრი გზა უნდა გაიაროთ, ხო ასეა. Ასე პირველი შთაბეჭდილებით ძალიან არ მოიხიბლოთ. Agetu მეორე მნიშვნელობით შეგვიძლია განვიხილოთ აი ეს ორი არგანი. Შეიძლება სიტუაციაში აღმოჩნდეთ, ძალიან მაცდური სიტუაცია შეიძლება იყოს. Და აქაც გაფრთხილებთ აი ეს არგანი. Ამ სიტუაციაშიც ფრთხილად იყოთ. Რომ არ აგივარდეთ თავში, ძალიან არ გაგეხარდეთ, რომ ესე იგი სერიოზულად არ მიიღოთ, არ დაიჯეროთ ბოლომდე, ხო? Აი რაღაც ესეთი. Მოდით ნახოთ რა შეიძლება მაგალითად წალქვეშა დინებებს როგორ ხედავს. Პირველ რიგში, მოდით პირადი ურთიერთობა. Პირადი ურთიერთობა, წალქვეშა დინებები, როგორ ჩანს. წალქვეშა დინებები. Პირადი ურთიერთობა. Პირადი ურთიერთობა. Აი ხო გითხარით. ხო გითხარით, რომ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით არ იჩქაროთ თქო. Არ იჩქაროთ თქო, იმიტომ რომ ნადრევი გადაწყვეტილების მიღებით თქვენ უბრალოდ დაზარალდებოდით, ხო? იმიტომ რომ აი ეს გამაფრთხილებელი არგანი ყველა არ ამოვიდოდა აქ. Აბა ნახოთ კიდევ, ესე იგი, წყალქვეშა დინებები გამოჩნდა და ამას იმიტომ ვამბობ.
ნახოთ ახლა შემდეგ ველვა და ასე შემდეგ. ხალხის ლაპარაკი ჩანს სოციუმში. Მე მგონია სოციუმში გაიცნობ თქვენ ამ პიროვნებას. სოციუმიდან ხდება ეს ყველაფერი. Sociumidan xteba es qvelaperi, svatan shoris nakhet ak eseti situatsia. Es urtiertoba sheileba ise ganvitardes, rom ojakhis shekmnats sheileba mogividet azrat. Rom iqot misi meukhle daushot. Magram ekhla isras fikrops, tken ki gindat, magram imas unda. Ai ak uqe modit am informatsias davtovebase. Gauhmaureblat da tu tken maints da maints gindat am urtiertobis gagzeleba imokmedet ptkhilat rogorc ai aman ganishnat amarkanma imokmedet ptkhilat da da tken titon nakhet rogor ganvitardeba movlenebi shvidobianat ikneba qvelaperi ubralot maints tken titon nakhet kho es erti mishnoloba მეორე მნიშვნელობა ესე იგი სიტუაცია რომელშიც თქვენ აღმოჩნდებით ივლისის 1-დან 5 რიცხვის ჩათვლით სიტუაცია და წყალქვეშა დინებები ვნახოთ წყალქვეშა დინებები წყალქვეშა დინება ვნახოთ ესე იგი აქ ჩანს ნახეთ პერსპექტივა ძალიან დიდი ძალიან კარგი პერსპექტივა და თქვენ არ უნდა შექმნათ, არ უნდა შექმნათ ბარიერი პერსპექტივასა და თქვენ შორის. Ანუ თქვენ დროულად უნდა შეამჩნიოთ ეს პერსპექტივა და უნდა დაიწყოთ მისი განვითარება. Თორემ თუ გაუშვით შანსი ხელიდან, მე როგორ შეიძლება წლების მანძილზე აღარ გქონდეთ ასეთი პერსპექტივა, ხო გესმით? Პერსპექტივა, რომელსაც მოყვება ძალიან კარგი ნათელი ინფორმაცია. Რადაც არ უნდა დაგიჯდეთ, ეს ბარიერი უნდა მოხსნათ. Da, ai am perspectiva și ce e bat, da, ca moi renot e șansi. Șansi, șemdec, ho, nu am șansa, da, ca și revit, dar ne argi situația, șans, siharul. Ai nahet, și dianis tasevi, nu, o ține ba arguin, da, e clăcen. Vizualizația, chiaric argi, zogadat, magram, o ține ba arapis montaniarari. Vizualizația este actiuri senebia, roța ჩვენს თვალწინ, ხშირად ვიმეორებთ რაღაცა სცენარს, ვარიანტებს, რომ აი ასე ვიქნები, ასე ვიქნები, ასე ვიქნები, მაგრამ ოცნება ეს არის ფუჭი, ფუჭი ფიქრი. Მოდით ვნახოთ აბა როგორ განვითარდება მოვლენები აი ამ სიტუაციიდან, რომელშიც მოხვდებით 1-დან 5 ივლისის ჩათვლით. აქაც ჩანს ხალხის ლაპარაკი და სოციუმიდან რაღაცა ინფორმაციები და რაღაც ესეთი ხალხის ყურადღების ცენტრში ექცევით. Ისევ და ისევ გამაფრთხილებელი არგანი. Ესე იგი, ნახეთ რა ხდება ივლისის 1-5 რიცხვში. Ეს გამაფრთხილებელი არგანი გეუბნებათ, რომ ძალიან მომხიბლავი სიტუაცია იქნება. Ეს გამოსცა როგორც პირად ურთიერთობაში, ისე აი სხვა სიტუაციებშიც, გესმით? Ძალიან მომხიბლავ სიტუაციაში შეიძლება აღმოჩნდეთ, მაგრამ იმოქმედეთ ფრთხილად. Იმოქმედეთ ფრთხილად, ვინაიდან ძალიან მომხიბლავი სიტუაცია იქნება. Იმდენად მომხიბლავი, რომ აი ჩასაფრებულია, გესმით? Აი რაღაცა წყალქვეშა დინებები, რაღაცა პატარა ეშმაკუნები არიან ჩასაფრებულები, რომ რაღაცნაირად შეცდომაში შეგიყვანონ და შემდეგ ნაწყენი დარჩეთ თუ აი რაღაცა ესეთი უკმაყოფილო შეგრძნებებით გაგიშვან აი ამ სიტუაციიდან. Ამიტომ ნუ მისცემთ მათ საშუალებას, ხო აი ამ პატარა დემონებს, პატარა ეშმაკუნებს, რომ თავიანთი თამაში გაითამაშონ თქვენზე. დროულად მიხვდით რა თამაშიც მიდის და დროულად გადით აი ამ სიტუაციიდან. ანდა საერთოდ არ აყვეთ. Ანუ ესე იგი აქ ჩანს პერსპექტივა, მისი თქმა მინდა პერსპექტივა, რომელშიც რომ ჩაებმევით, ხო, იმდენად მომხიბლავი იქნება ეს პერსპექტივა, რომ შეიძლება ან თავში აგივარდეთ, ან ჩაგითრიოთ, ან არ ვიცი, შეიძლება რაღაც ან ტოტალიზატორი იყოს, ან შეიძლება პიროვნება იყოს, რომ ეს ძალიან მომხიბლავი იქნება. Მოკლედ, რაღაცა სიტუაციაში აღმოჩნდებით, რომელიც აი მორევივით იქნება, მორევივით მომხიბლავი და შეიძლება თქვენი ჩათრევა მოისურვოს. Და არ დაგავიწყდეთ, აი ეს გამაფრთხილებელი არკანი.
შეიძლება ეს პერსპექტივა დაგენახოთ აი ესეთი ბედნიერებით, რომ შეიძლება ძალიან ლამაზი მომავალი და ასე შემდეგ, შეიძლება პიროვნება მოგატყუოთ და რაღაცა სიტყვით გითხრათ, რომ აი შენ ესე გელოდება ესეთი მომავალი, შეიძლება ესეთი შეთავაზებაც იყოს, რომ მას ესხე ამდენი ამდენი თანხა და ნახავ შენ როგორ იქნები რამდენიმე თვეში, არავის არ დაუჯეროთ. Aravis ardaujerot puli argaushvat khelidan ardaujerot agretve tkens akhlat gatsnobil partnyors ardaujerot masats da saertot ardaujerot im situatsias ra situatsiashit aghmorsdebit ivlisis pirvelidan 5 ivlisis chatvlit e situatsia sheleba aghmorses rogorc mats duri shemdeg momtseret aba momtseret tkenis davestileba rogor situatsiashi aghmorsdebit tu aragezarebat kho ma intereseps. Ახლა მე ინტერესებს მე კიდევ ესეთი რაღაცა. ივლისის პირველიდან ხუთი რიცხვის ჩათვლით ენერგეტიკა, როგორი ენერგიები იტრიალებს. აი ახლა აქ დამჭირდება აი ეს ტარო. აი ეს ტარო დამჭირდება. Როგორ ფერებში ხედავს, როგორი აურა, როგორი ენერგეტიკა იტრიალებს პირველიდან 5 ივლისის ჩათვლით სიტუაციები თქვენს ცხოვრებაში, აბა ვნახოთ ერთი, როგორი ენერგეტიკა იტრიალებს. ფის შეწევნა. Როცა ადამიანს უჭირს, როცა ადამიანი განსაცდელში ყოველთვის ყველაზე ახლოს არის მაშინ სამყარო, ყველაზე ახლოს აკვირდება, უფრთხილდება, არიგებს, სწორგზაზე აყენებს ამ ადამიანს. Თქვენ ჩანხართ გაძლიერებული, აი ამ ხუთ დღეში რაღაცა ისეთ გაკვეთილს გაივლით. ეს არ იქნება ხო არ შეგეშინდეთ ძალიან ისეთი სერიოზული განსაცდელი და რაღაცა, მაგრამ რაღაცა იქნება ისეთი, შეიძლება კონკრეტულ პიროვნებას ან იმედ გაცრუება ან რაღაცა, მაგრამ თქვენ გაძლიერებული გამოდიხართ, თქვენ ვერაფერს ვერ გავნებთ, ვერც ეს კონკრეტული პიროვნება, თუ პიროვნებას განვიხილავთ და ვერც ის სიტუაცია, რომელ სიტუაციაშიც აღმოჩნდებით 1 ივლისიდან 5 ივლისის ჩათვლით. აქ ჩანხართ თქვენ გაძლიერებული. ძლიერი პიროვნება ჩანხართ. Ესე იგი, ამ ინფორმაციით ნახეთ რა ხდება. თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, გესმით? წინასწარ უკვე გეცოდინებათ თქვენ, რა თამაშით შეიძლება წამოიწყოს აი ამ ბედისწერის სცენარმა თქვენს მიმართ. თქვენ უკვე იქნებით ასეთნაირად შეიარაღებული. აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა. Მე ვფიქრობ, რომ საინტერესო ინფორმაცია იყო. Ცუდი არა, ნუ ცხოვრება პრინციპში თამაშია და ჩვენ ძალაუნებურად გვიწევს ამ თამაშში შეცვლა. სხვანაირად არ გამოდის. ვღებულობთ მონაწილეობას ამ თამაშებში. Ხან ვარცხდებით, ხან ვიმარჯვებთ. გააჩნია ახლა, როგორ გონიერებას გამოვიჩენთ, ხო? თქვენ უკვე გაფრთხილებული ხართ ტაროდან და იმედია, რომ არ გაგიკვირდებათ არაფერი და უკვე გაფრთხილებული იქნებით. აი ეს. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, დააწკაპეთ. თითოეული თქვენი ლაიკი უნიშნულოვანესია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Დიდი მადლობა ვინც იწერს ტაროს არხს აი ეხლა ამ წუთას, ვისაც გაქვთ გამოწერილი, ყველას დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა ყველას თქვენ. და რაც შეეხება პერსონალურად ტაროს გაშლას, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. Თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. აი ასე, ჩემო გარგებო, მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისშეწევნა ქონოდეთ. ბედნიერი დღეები ქონოდეთ და რა ვიცი, ყველაფერი სიკეთე. მომავალ შეხვედრამდე.